სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ერთი კვირით იერუსალიმის წმინდა მიწაზე გაემგზავრა. კათოლიკოს პატრიარქი ისრაელში იერუსალიმის პატრიარქის თეოფილე მესამის და ისრაელის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიწაზე ჩავა. დაგეგმილია უმაღლესი მისაღები ისრაელის პრეზიდენტთან და პრემიერ-მინისტრთან. ჩვენ მიემგზავრები წმინდა მიწაზე იერუსალიმში. და მთავარი მიზანი ჩვენი არის ლოცვა საქართველოს მშვიდობისათვის, კეთილდღეობისათვის, საქართველოს მგიანობისათვის. ერთი კვირა რჩებით და იმედი გვაქვს ისე მშვიდობიანად და მადლით სავსები დავბრუნდებით სამშობლოში.